როცა იხრჩობი. მე კიდე თავის ფრემა მიყავს. ქალი ვიდი ხარ, მაგალითი ხარ ჩემთვის, უმადლობა. და ყველაზე რთული თავის ტკივილები მაქვს, მაშინ როცა მშია. ძალიან როცა მშია, უკვე ცუდად ვარ. რაღაცა უნდა მარჯვენა ნესტო მოსაწმენდი გავხდო. I'm sorry guys. And webs with gatsimas the grips. My friend want to talk about you. Can I? No, you can't. It's time to pick up the phone. Ay. ძალიან ცუდა თვალ, ძალიან ცუდი გრიპი მაქვს, აკიდებული, გაციებული ვარ საშინლად და ჩემო ზოლი მე ნიპიანის უკრა. და ზედმეტი კანი რატო არის ბოლო დღეო გადაწყვეტ. ახლა როგორ იკვებებიო? ეხა სიმართლე რომ ვიტყოდ, ისევ ხორცი მქონდა ამოღებული, მაგრამ ერთი სადღაც თვე ნახევარია ხორც არ ვჭამ და ალბათ აღარასოდეს აღარ ამოვიღებ ჩემი რაციონიდან ხორცს. ეს მაშინ ალბათ იქნება ერთი კვირა ნახევარი, იმიტომ რომ ვატყობ, რომ ხდები ძალიან აი არაფრის ნერვი არ მაქვს. Мотивация армак, энергия армак, зала армак, როავდგე, მგონი ეს К ვიტამინის განლევა მიცი. ძალიან მინდა, რომ შვილები მყავდეს. Period. Там бევრი. Рато გადადიხარ, კარგი ბინაო, მადლობა ძალიან დიდი, მაგრამ ремонტი დასრულდა. ვაი მე ხახო ეს რემონტი აი გამაკიშებს. გამარჯობა, რამდენი ხარ? სოფიო, რამდენი გავარ? თქვენი ანსრით. ალბათ ცომელს არ ეკარები ხო? არა, ცომელსაც არ ვეკარები. ანუ ფქვილი რასაც აქვს და გლუტენი რასაც აქვს, მაგასაც არ ვეკარები და აი ჩემი თავი დღიდან დღემდე მიმაკ. 25, 28, 27 წლამდე, 20, 23, 26, 27. Guys, 23, period. გიჟდები ნიაკო, მადლობა ძალიან დიდი, 20. ნეტო 20-ის ვიყო. აი 20-ის მერე, არა, აი ვიტყოდი 21 წლის მერე დრო გარბის. შეყვარებული ყავსო? არა. ლიზი 24-ის რატო? გადაშენდა შენი მეტიჩარა თავიო. რატო არ მეტიჩარა? I'm a meditator. I'm not. მეგობრებო, მე ვარ 26-ის. ამჯერა, მაგრამ ინგრია. ბოლო ლაივი რატო გაქვს მაგ სახლიდანო? Because the remont is finished. Salami, salami. Okane kasatu. Kasaku. Watashi wa sta. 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 Go I love you. Ძალიან მე ამაყება ხოლმე ჩემი კონტენტის მაყურებლის უმრავლესობა რო გოგოა და ქალები ხართ. ეთქვა ბიჭებსაც welcome of course. რაუბანში გადადიხარო? თქვენი აზრით რაუბანში გადავდივარ? What do we think? არც კიდე შეყვარებულიო, როგორ არა, მინდა ერთი კაი ბიჭი. ერთ გული მინდა რომ იყოს, ერთ გული. და მზრუნველი, მეც მე მართლა არაფერს არ ვითხოვ. აი საერთოდ არაფერს, შემოსავალი ქონდეს წელიწადში 200,000-ზე მეტი, ანუ განა რამეს ვითხოვ. ბევრს ვთხოვლებ არ მაქვს. აკვარ ბიჭია, რატომ მაპრაზებო, რას ქვია? ვარკეთილშიო? არა. А, мне кохар Софио. Я. Сабуртало. No. Асламас гого шеყვარებული ვარ, ძაბერულ ამას გოგო არის, უშეყვარებულოთ. Кдашио. Hell no. Торо მეც ვიტყვი ახლა თბილისიდან გადავდივარ და ჟურნალისტი რომ გითხრა, სად გადადიხარ და ვიტყვი კდაში.
150.000 წავაწერდა. შეიძლება წავიდეს კი. ვერაზე ან ვაკეშიო. ბელა, იან, კი, ეგრე ვაკეში გადავდივართ. კი, ხახუ, კი. მიყვარხარო. 20-ის რო იყვახლე, რა შეცვლიდი შეცხოვრებაშიო. ოპერაციას გავიკეთებდი. კუჭისას. ძალიან კარგად გამოიყურები, წარმატებებს გისურვებო. Goya, thank you. Another one, thank you. You are the best. Oh, I mean, mwah. Tu ci dai sciale, oh. Ara. Arda mishle. Ისხოთ შეს ფაიზერის მერე ზოგჯერ ტუჩი მისირდება, ზოგჯერ მიცხება და ხა I'm thinking maybe I should get a filler. კორელები მოგწონსო? კი. ზოგი სწორედ იმიტომ არის მარტო სიყვარული იცისო. You're gonna make me an emotional bitch right now. You're gonna make me an emotional bitch, and I just don't like to be an emotional bitch because emotions are our enemies. I hope you don't jump from it. I'm going to go to the house. I'm going to go to Love you, girl. Give me a little bit of a ჩემ ერთმა მეგობრამ უკვე შენ თავზე ყველაფერი მომიყვა და სულ შენ თავს ახსენებს ისე უყარხარ ჩემ გამოკითხვა გადაეცი. რომელი ფილმი მოგწონსო? ეხა ბოლოს ვიყავი, აი მართლა ძალიან რომ მომეწონა, ეს იყო ფურიოსა. ზოგადად ანუ Mad Max-ის უდიდესი ფანი ვარ ხალხო, აი ვაფანატე. აი რავი, ეგ ჟანრი ძალიან მიყვარს, იმიტომ რომ Mad Max-ი ვისაც გაქვთ ნანახი, ანუ ფილმი არის რო ჩაისუნთქავ და დასაწყისში და დასასრულს რო ამოისუნთქავ. და ის არის, რა ქვია, აი ძალიან ძალიან მიყვარს მოკლედ, აი ძალიან. და ფურიოსა იყო ჩემთვის აი ძალიან მაგარი. ცოფი წინაზე დამცინიან ჩემო მომეცრა როგორ დავიკლო ფლიზო. Share it with that group. Share it with us. Ну, ყველა ხარ მადლობა ჩემო წინ. Prime House-ი მომორჩა უკვე ხალხსა ჩემო. Okane kasetu watashi wa sta. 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 როგორ ხარო? რა ვიცი, ეს ენერგია. Ბოლო რატოა რემონტი დასრულდა და მაგით და მაგით და მაგით мотивацииц цар, потому что заказ мне мотивациис არ მჯერა. Мотивация არის რაღაცა წამიერი გრძნობა. Мотивация მქონია ხოლმე დილის 3 საათზე წამოვხლარ ვარ და უი უკვე უნდა დავიკლო და მივარჯიშია და ბუქნები და პრესები გამიკეთებია და მეორე დილით ხوار ხადაო პიცა ჩამთხლეშია. ამიტომ мотиваცია არ არსებობს, მაგრამ რაც არსებობს, ეს არის დისციპლინა. Slay Elenico. ჩვენი იუმორი როგორ არის პრაიმ ჰამში რო გააჩნიო. ჩვენი იუმორი ძამშვენივრად არის მეგობრებო, აგერ ჰარვარდში ჩააბარა, ჰარვარდში სწავლობს და დაასახელოს ქვეყანაი. პრაიმ ჰამში ეს გამომყვება, აი ძალიან მაგარი იყავი, ძალიან მიყვარხარ სლეი. Period. მეც გიშდები თქვენ.
პრაიმჰაუსთან შენი ყველა დიდი გამოცდილება რა არის, რა გაწალო მაგ პროექტმაო? მოთმინება. ენაზე კბილის დაჭერა. იმიტომ რომ ანუ მაგ პროექტში მე ვისწავლე, რომ ენაზე ცხოვრებაში თუ კბილს არ დააჭერ, ყველაფერს, რასაც იტყვი, ყველა სიტყვა შემოგიტრიალებენ და ყველაფერს გამოიყენება შენ წინააღმდეგ. So მადლობა. სახეს რითი უგლიო? ცდილობ ნაკლები ვინერვიულო. იმიტომ ძალიან დიდი ნერვიულობები მაქვს გადატანილი და ზოგადად მივხვდი, რომ ვინც უფრო ნაკლებს ნერვიულობს, ის უფრო დიდხანს ცხოვრობს და ნაკლებად ბერდება. რა თქმა უნდა, ვიყენებ აუცილებლად ვარდის წყალს, ფრეშის ვარდის ტონერს, აი ძალიან მაგარია. ჩემთან უდიდესი 2 წელია ვიყენებ და უდიდესი როგორ ვთქვათ, რეკომენდაცია ფრეშის ვარდის წყალს, რეტინოლი აუცილებლად და მზის დამცავი. ანუ ეს ბოლო პერიოდი რაღაცა მზის დამცავს არ ვიყენებ და ძალიან, იმიტომ რომ თეთრი სახით დავდივარ, ტანი მაგ გაშავებული და სახე თეთრი. სოფი, რა ჯდება მაგ ოპერაციის გაკეთება? მასტოპექსია და აბდომინოპლასტიკა ჯდება 8500 ევრო თავისი ყველაფრით. აუზურას რომ დაჯავრე პრაიმჰაუსში, ხო სანამ მაგ იმას გავაკეთებდი, მანდ პაროდიას წინასწარ ნებართო მქონდა აღებული. Oh what you, what a man you are. Ellenico period. კარგად თაკო შენ. ბარიატრია რა ღირსო? 4500 ევრო ღირს თავისი ყველაფრით. სტეპლერებით ოღონდ იგი ცოდეთ. ეს უკვე ჩემი მეათე გადასვლა არის. როცა მთელი პარკის აბარგება და გადაბარგება მიწევს, ანუ დავიღალე ხალხო, ანუ ერთ წელში უკვე მეათე გადასვლა, აი ძალიან დამღლელია. სტეპლერი რა არისო? რა 4500 ლარი? ათა არა, 4500 ევრო, მეგობრებო. სტეპლერი არის სპეციალური სამედიცინო ინსტრუმენტი, რომლითაც სტეპლერდება კუჭი. კუჭი არის საკმაოდ სლიპინა ორგანო და გაკერვის შედეგად შეიძლება ნაკერები მალე გაიხსნას, გადმოვიდეს, სისხლდენა წავიდეს შიდან, ვერ შეიხორცოს და ასე შემდეგ. ამიტომ ჭირდება კარგი ხარისხის სტეპლერი. ანუ ერთი კითხვა მაქვს, ანუ მაქვს ჩაწყობილი, აქვთ კამათები თუ მართლა ყველაფერს და დებილურად ჩხუბობენ? ყველაფერს დებილურად ჩხუბობენ. Love you beautiful love it. $500 ქირაში რო არიხადო, იგივე არ ჯობიაო? არ ჭირდება გირაობა, რემონტი დამთავრდა. შეფების ლიგა ვინ მოიგო? არცით. შენი იდეალური ტიპი როგორია? ჩემი იდეალური ტიპი არის საკუთარ თავში დაჯერებული, საკუთარ თავის იმედი რო აქვს, ძლიერი მამაკაცი, მზრუნველი, ყურადღებიანი, ერთგული და წარმატებული, რა თქმა უნდა. ამიტომ რომ როცა მამაკაცი წარმატებულია, ის რეალურად თავს დაჯერებულია და როცა მამაკაცი წარმატებული არ არის, ყოველთვის ექნება კითხვის ნიშნები და გაგაწამებს. ხო და ძალიან მნიშვნელოვანია ყურადღება. მე ვერ ვიტან ხოლმე, რომ აი მოდი ახლა არ მივწერ და ინერვიულოს. მე თუ მანერვიულებს ადამიანი და ბედნიერი არ ვარ, ურთიერთობიდან სიამოვნება არ მაქვს, მე ყოველთვის ტოვებ იმ ურთიერთობას. ბავშვენი ბინა გაქვს, უკვე გამიხატა ბედნიერად სულო. Thank you. ავარესობ ნესტამა მოიგო. რატო არ შეხვედი პრაიმჰაუსში? იმიტომ რომ ძალიან ბევრი საქმეები მქონდა და ამ შემთხვევაში ჩემი საქმეები და ჩემი ოპერაციები და ჯანმრთელობა იყო ჩემთვის პრიორიტეტი, ვიდრე სალიობი ეუშხვანის ყებ. მეც მოყვარხეთ ხარ, მე მომშივდა. ვის ბაშჩიკობო? New house unlocked, period. კეთი ბიშტები. ისე აპირებდი შესვლასო? შემთავაზეს სხვათა შორის ძალიან ხუთჯერ მაინც მითხრეს. შეხვედრაც ჰქონდა
მოლაპარაკებებს მიმდინარეობდა და ასე შემდეგ, მაგრამ იმას ვქენით რა. უარი ვთქვი, ყველად მოიხსენიებ ცინიკურად, შენც ურტყავ ლიებს ჩვეულებრივად. ვის მოიხსენიებ ცინიკურად, ვერ გავიკე. თითაზე ხარ როკი და it's draining guys, it's draining. რატო არ შეხვედი ოპერაციები მიწევდა, ვიღაც ვიღაცებთან ასოცირება არ მინდოდა, like period. იმიტომ რომ იქ მე ვიქნებოდი 4 თვის განმავლობაში ჩაკეტილი, რემონტის თემა იყო, მე ვჭირდებოდი ჩემებს, რომ რემონტი დასრულებულიყო, მე ჩემ საქმეს ვჭირდები, ჩემ პაციენტებს ვჭირდები, პლუს კიდე ახლა ვიღაც ვიღაცებთან ასოცირებაც არ მინდოდა. ამ ძირითადად რას მირთმევთ? ხელი გაჩვენებ. რა საფასებ ადამიანებშიო? მადლიერების გრძნობის ქონას. ადამიანს თუ მადლიერების გრძნობა არ აქვს, ძალიან მეჩვენება. ძალიან უყვარს ხილი. არ ვიცი, რაღაცა გაციება მაქვს, ძალიან საშინელი აკიდებული. მეძინა. მთელი დღე. ნინა. Say ყველაზე კაი პახმელიაზე არის ცივი საზამთრო. რა კაი ნაჭერი დავკარგე. გიჟდები ნესვი, როცა ტკბილია. სოფ სამდღეში 4 კილო როგორ დავიკლო? საზამთრო ჭამე მხოლოდ. საზამთროზე მაგარი ხილი არ არსებობს. კეთილი შურით მშურს ერთი გოგოების მადლობა ცრფასო. ხოლო საზამთრო, კი საზამთროს დიეტა არის ყველაზე სწრაფად და მაგრამ იცოდეთ, ეგეთი ანუ ძალიან უკიდურესი დიეტებით კარგავთ წყალს. და შემდეგ გვახსოვდეს, რომ დროებითი დიეტა არ არსებობს. როგორც დაიკლებ, ისე შეინარჩუნებ. ზოდიაქოთი ლომი ხარო, ოკეი. ასე ერთმა მოგწონა ძალიან, მადლობა ძვირფასო. როგორ იკვებებით ერთი დღის მენიო? გეტყვით, დილით რომ იყვიწებ. პირველ რიგში სვავ ყავას, უშაქრო ყავას, დიაბეტურ შოკოლადთან ერთად და მივირთმევ ტვინის წამალს, ეგრეთ წოდებულს, აი ამას. კეთი მადლობა. მე უკვე გადის 2 საათი და შეიძლება კონდეს 2-3 საათში ან კვერცხი, 2 კვერცხი მაგალითად, ან სალათი, შეიძლება იყოს ეს კიტრი პომიდორის სალათი, რამე სალათი მოკლედ რა. მე უკვე შეიძლება იყოს ან თევზი, ან სუში, რა ვიცი მე.
მსგავსი რაღაცები ამ ბოლოს ძალიან ვიყავი გადაკიდებული, მაგალითად ტუნაზე, ტუნას მივირთმევდი. და საღამოს ძირითადად მიყვარს ძალიან ბალი. დიდი ბალები. ეგარი ჩემი ჭამა. შეიძლება დავლიო მწვანე ჩაი. აი ხო ხედავ რას ჭამ. ძა მიყვარხარ დიეტაზე ხარ რომ ჯერ არა. ჩემთვის რთული არ არის, იმიტომ რომ მე კუჭი პატარა მაქვს. ახალგაზრდები შენი ხსხარტი იუმორი საიდან მოდის? ყველა ლომს სასწაული იუმორი აქვს. გიჟდუ. ივლისის ლომებს უფრო. What is fuse team? პული საერთოდ დამოღებული მაქვს. მაგ პროცესთან გიხდება, მადლობა. ერთ თვეში მაქვს უკვე დაბადების დღე. ანგელოზე შენი გული როგორ უნდა მომიკოთო? ყურადღებით. სოფიო, გიჟდები, შენ ძალიან მიყვარხარ, ყველაზე კარგი სამართლიანი იყავი ანა. მადლობა. რამდენი ხდები, გიხდებათ მადლობა. ახლა ჩამოსული ვარ ამერიკაში და ძალიან მეშინი აგვისტოდან სკოლაში წასვლა რას მირჩევ? ყოველთვის თავი აწიე. Straight forward always heads up. თავი აწიე, არასდროს არ დახარო თავი. და ინგლისურ სიტყვებს რატო ხმარ რომ ქართული არ იცი საკმარისად და ვინც bilingual ანუ bilingualistები ვინებიც არიან, ანუ ერთზე მეტ ენას ვინც იყენებენ ყოველდღურად საუბარში, იმიტომ რომ მე მყავს კიდე მეგობრები, ოჯახის წევრები და ასე შემდეგ, ვისაც ინგლისურს მიწევს საუბარი, მაგიტო ძალიან ხშირად შეიძლება სიტყვები აგერიოს, მაგალითად აი საზამთრო შეიძლება უცბად ლაპარაკის თუ ეს საზამთრო გემრიელია ვთქვა, this watermelon გემრიელია ვთქვა, იმიტომ რომ ამერიოს ეს ხდება ავტომატურად. ყურადღება რითი გამოიხატება? ფარშევანგო. პირველში ფარშევანგის სიტყვის ამოყებით. ანა ძალიან ტკბილი ხარ. როდის დაიწყება ცხიმის წვაო? Fasting recommendations გავწევო. Fasting-ს ანუ შიმშილს. ოღონდ მაშინ გავწევ რეკომენდაციას, თუ მოშიმშილე არის დასრული. არის სადღაც 25 პლუსი. მანამდე არა. 25 წლიდან კი. მაგალითად, ყოველთვის მაგალითად მომყავს მამაჩემი, რომელიც არ ეწევა, არ სვამს. ლამი 60 წელს უკაკუნებს და 45 წლისას გავს. და ყოველთვის მახსოვდა ხოლმე წელიწადში ერთ თვეს შიმშილობდა ხოლმე, ყოველთვის იყო მხოლოდ წყალზე. ასე რომ შიმშილს დიდი რეკომენდაცია. ცხვირი გაჭედილი გაქვს? ოკეი. კი, მართალია, ჯერ წყალი იკლებ, წყალს იკლებ ყოველთვის. ამიტომ გააგრძელე. და ფასტინგის მერე დაკლების შემდეგ რა ხდება? მალე იმატებ, ყოველთვის იცოდეთ, სწრაფად დაკლებულ, სწრაფადვე მოიმატებ. მე ამის ამჯეროდა ხოლმე, მაგიტომ როგორ აღწია 150 კილოგრამს, როგორ ახვედიო. We sorry guys. როგორ აღწია და როგორ ახვედი 150 კილოგრამსო, ესე რომ მეტყვიან ხოლმე, იმიტომ რომ არასწორედ შიმშილისგან და შემდეგ შიმშილიდან არასწორი კვებით. იმიტომ რომ ორმაქს მოიმატებ ყოველთვის და როცა შიმშილობ და შიმშილს მე ეგრევე რომ ეცე არ შეიძლება. No way. ახლა მე გითხარით რომ ხორცი საერთოდ ამოღებული მაქვს, თქო. რაღაცები მაშინებს, უცბად რაღაც ხმები, ფხაკუნის ხმები რო არის. რას ვამბობდი? ხო, და მე უკვე ვაპირებ პირიქით, სუხორცის ჭამას.
ანუ კარნივალი დაეცეცა ხიან რა, ანუ ძალიან ბევრი ის ნახე, აი ძალიან კაი შედეგები აქვს, მხოლოდ ცილას რო იღებენ და პროტეინს. ასეთ იდეალურ კაცს როგორ ინარჩუნებო? მზესგან მდამცავი რეტინოლი და ვარდისწყალი. კბილი ამოიღესები და ძალიან მტკივარით გადავიტანო ყურადღება. არ გჭირდება ყურადღების გადატანა, ნიმესილი დარლია. წინასწარ გილოცავ, მადლობა ძვირფასო. აუ, იქიდან ძაა, მაგრამ ბლოგებს შემოგთავაზებთ, იმიტომ რომ ჯერ კიდე არ არის დასრულებული. მიყვარს ეს გოგო, მადლობა, ძალიან დიდით მაგიხდებაო, მადლობა, მადლობა. ანუ დღეს 12 დღე არა, წორკვებაზე ვარ და -5 მაქვს, სწრაფად ვიკლებ და რა ვქნა. 12 დღეში 5 არ არის ცუდი, კარგია. ვარდისწყალს როგორ ისვამო? ესეთ ფრეშის ვარდისწყალია, დავისხავ ხელზე, რა ვიცი, ასე ვისვამ. დემოტი მორჩა. არასდროს არ არის დაგვიანებული მზისგან დამცავის გამოყენება ძვირფასო. როგორ გადახვდი შავი და მაგფერზე და ვისთანო? იგოს მიწერეთ ყველამ. იგო, იგო გული. სოფინეთ ოლსტარში ფინალ გააკეთონ და ვინებიც არ იყავთ, ეგ იყოს სურა მორჩაო, გიჟდები. ბოლო ლაივი რატოაო? რემოტი დარჩა. მორჩა სლეი. რემონტი მორჩა, სოფო ჩემი აიდოლი ხარო რა. მადლობა ძვირფასო ერთგულებისთვის. ორსულების შეიძლება შეიძლება კი. გულის ხმამ დილით ისვამ თუ საღამოს ძილის წინო ვარდისწყალსო? დილითაც და საღამოთაც. It does not matter honestly. ჩემი წონის გამო ჩემი თავი მეზისღებაო. მე ძალიან კარგად მესმის ეგ თემა. აი ძალიან კარგად და იცი რა არის, ცხოვრებაში ზოგადად იძახიან, რომ ან საჭმელი ხარ, ან მტაცებელი და შემდა აირჩიო, შენ გინდა იყო მტაცებელი თუ საჭმელი, თუ რაღაც არ მოგწონს, უნდა შეცვალო ყოველთვის. შეყვარე შენი თავი როგორი ხარ, ალალა, ეს არის უბრალოდ ყურისთვის. რეალობა სხვანაირია. მიიღე შენი თავი როგორი ხარ, ან შეყვარე შენი თავი როგორც არა. შენ თუ გინდა იყო ძლიერი, მაშინ შეცვალე ის, რაც არ მოგწონს. Just some beauty, beauty not just some რაღაც ქვია. ან ჯერ რო წყლის ხარჯზე ვიკლებ, მე ცხიმიც დაიწובה ხო თავის თავად. კარის მოშორებაში რა გადაიხადე? აბდომინოპლასტიკა გავიკეთე და მასტოფექსია და 8500 ევრო. სოფი, თვის დარბილებისთვის რა სიყენებო? მარაკოილის თმის ნიღაბს. სალამი. გიორგი კრატი. Say what you say. და რატო იკლებ ჯერ წყლის ხარჯზე, თუ იცი ამიხსენე, იმიტომ რომ როცა მატებაში ხარ, სხეული გინდა არგინა წყალს იკავებს. უწებიო, what can we do? დამოფოლოთ მეგობრებო TikTok-ზე. ფიქრობ თავ შავითმა შენი იყო. შეიძლება, შეიძლება კი, შეიძლება არა, მათ. ხო და ვისაც არ გვაქვს 8000 ევრო, როგორ მოგიქცეთ? შევაგროვოთ. ხო, მოდერს მომცოდ პირდები, აი მოდერებზე დაფიცებული მაკრო, всё. ნიაკო. მადლობა დიდი. უძლიერესი ადამიანი ხარ თქვენ, მე მაძლიერებთ. Period. მარიამ შარო. Bitch, get out of my life. You're banned. ბრეჩკი და მერსიც ლაივში და არ ჩართავო. არ მყავს ხალხო, მაგრამ ბრეჩკის და მერსის სიყვარული ჩემგან. მე ძალიან მომწონხარ ამ თმის ფერშავი მერე ასაკში, ეხლა ძალიან შენია. Period. ეხლა საფხული მოდის.
ჩემთვის მისაბაძი ხარო რომ ხედავ სახე მინათდება. Girl, thank you. Slay, period. Შავს ყოველთვის მოასწრებ. მაგარი მოთამაშე იყავიო. საქმეც მაგაში რომ მე არ ვთამაშობდი. რა დავიწყო ხოების ნაირად. მე ვიყავი. მე არ ვთამაშობდი. And I was like, "Tatsudi tu artamashobdi da martla igeti tu khar." Sofokatsiebuli khar. Rao, ai shema motivatsia mitsi rom zapkholisvis 10 kilo damaklebinao, zami kharia. Люблю, sofokatsiebuli ro iqavi gamjabtadio, ara. მოგწონდიო და ძალიან მხიარულობდითო. მე ყოველთვის ბავშვობიდანვე მიხარო და ირგვლივ ყოფები, როცა ბედნიერები იყვნენ და ირგვლივ ყოფები, როცა ციცინოდნენ ხოლმე. Hi hi, წონის გამო თავი არ შეგზისყდეთ, არ დაგავიწყოთ, რომ ყოველს გაღმერთს გარეგნობა გვაქვს. Period. გადავდივარ, იმიტომ რომ რემონტი მორჩა. ოღონდ 1-2 დღე სასტუმროში უნდა დავჭი, სავარაუდოდ. ან დაკალთან. ვარჯიშის დროს დაკლება არის ყველაზე რთული, მე მოუწოდებ, რომ როდესაც გაქვთ კალორიული დეფიციტი, ჯერ დაიკელით. ინგლისურის კარგად სწავლობ თუ გინდა, მე შენ გირჩევ. აუცილებლად პრაქტიკა. ჭკვიანი სოფია, thank you girl. სოფია, ამჯერ რომ უკვე გადადიხარ გილოცავ, მადლობა ძვირფასო. კიშტო, მაგარი მომწოს თავის ადგილს რომ მოსვა ხოლმე. იაო! თოთ გამოყვებიო. კონი მალეკი. არ მოგენატრება ეგ ბინაო? არა. ეს წელს მეათე გადასვლა არის ჩემი. ახლა მოვედი და რაზე ლაპარაკი? ემაო, სად გადადიხარ სოფიო? ჩაკვე მოგწოსო, ვინ არის ჩაკვე? რომელი საღებავი შეიძლება თქვა? მე გუბრობ აი სტრობერი ბლონდ რაღაცები აურია და არ მახსოვს. ძამაგერეთ თუ სახელდატოების მიზეზი შენ საკუთარი სახლე. მე მივხვდი, რომ სახლი არის იქ, სადაც მე ვარ. კუჭის ბოტოქსი არ მუშაობს. არ გაიკეთოთ. სოფის ლივზა ორ თვეში 15 კილო კლება ცოტა არისო? ანუ ყოველს აქვს თავისი რიტმი კლების. მიხვდი ინდივიდუალურია. ჩემგან ცუდი მასწავლებელი დადგება. ავრაკაი, აბა მე როეთ დღე სადმე დავრჩები, ისე ვრჩები სუმენატრ. ანუ იცით რა არის, მეც ახლა როცა სხვა გამრჩებოდი ხომ სუმენატრებოდა აკავება, მაგრამ როცა გააზრებული გაქ რო ტოვებ და მიდიხარ, გაშვება შემიძლია, ანუ არ ჯერათ ხომ ადამიანებს რა, რომ მე შემიძლია აი რაღაცების მარტივად გაშვება. ყოველთვის ვცდილობ შემინარჩუნო ბოლომდე. და როცა არ გამოდის, ძალიან მარტივად შემინდა გაშვება. აბა ეხლა თუ დამაკვიდებთ, რომ წამწამები აღარ მაქვს. ამ გოგოს ვაფასებ, იმიტომ რომ საკუთარი თავი უყარს და ან ოპერაციის ბევრი ვერ იკეთებს, შექმნა ახალი სოფიო. გიჟდო. ულამაზი ხარ, ძალიან მიყვარხარ, რომ მადლობა გვანცა. სოფის სახეს რითი წმინდა, ჭორფლი მაქვს და რას მირჩევდიო? ჭორფლი ძალიან ლამაზია. ძალიან ბევრი ადამიანი განგებაც ხატავს ხოლმე ჭორფს, ასე რომ პირიქით გამოაჩინე სილამაზე ითვლება. თუმცა ხო დიეტაზე ვარ და ეხლა რომ ინტენსიურ კვებაზე გადავიდე, მოვიმატებ ისეო, რა თქმა უნდა. რატო აკლების დროს ვარჯიში რთულიო? ქალების ორგანიზმი არის შემგროვებელი, კაცის ორგანიზმი არის მხარჯველი. კაცს პირიქით უნდა ივარჯიშოს, რომ ცხიმი დახარჯოს, მაგრამ როგორც იცით, კაცებს არ აქვთ ცელულიტი, ქალებს აქვთ მხოლოდ ცელულიტი. ქალი, ანუ ბიოლოგიურად არის დედა. ოკეი?
მომავალი დედა, ანუ დედა, ანუ რაც გვინოთ ის დაარქვით. და შესაბამისად ქალი ბიოლოგიურად არის შემგროვებელი. ამიტომ, როდესაც სტრესი გაქვთ, ანუ ამ შემთხვევაში ფიზიკური აქტივობა ითვლება ორგანიზმისთვის სტრესად, ორგანიზმი ქალის იწყებს შეგროვებას და უფრო უძნელდება თხოვნა ქალებს ვარჯიშით დაკლება. ამიტომ ყოველთვის გოგონებო, მე თქვენ გირჩევთ, ჯერ დაიკლოთ და მერე ივარჯიშოთ, რომ ფორმები გქონდეთ. გეტყობოდა რომ არ თამაშობდიო. გიშტო სოფო 12-13 ბავშვი ვურჩევ პრაიმჰაუსში ყურებასო? არა, 12-13 წლის ბავშვი მე ვურჩევ წინის კითხვას. მეტი კომენტარი ვერ ჩავწერე, ბევრია ჩემს გარშემო ფულის პრობლემა რომ აქვს, ნებისყოფის უფრო, ამიტომ გულიო, გიჟდები. ხო, მე ძალიან კარგად მესმის, საქართველოში ძალიან დიდი პრობლემა არის ფინანსური და ძალიან ძვირი ფასები არის და ვერ ხვდები, ანუ მართლა ესე როგორ გაძვირდა ყველაფერი და გონია რომ ეს არის ფინანსური ბაბლი ეგრეთ წოდებული, რომელიც გამოიწვია რუსების შემოსვლამ და უძრავ ქონებებზე ფასების გაზრდა. უცბად გაღორდა მთელი ქვეყანა. ანუ საკუთარ ქვეყანაში ქართველი ბინას ვეღარ ქირაობს. საკუთარ ქვეყანაში ქართველი დასასვენებლად ვეღარ ვერსად ვეღარ დადის. იმიტომ რომ ხელფასებს და საერთო შემოსავალს ცდება, ხალხო რა სიცვირეა. 18 საათიანი მუშაობს, კი. სულ დიეტაზე ყოფნას არ, ანუ უნდა მიხვდე, რომ ცხოვრების წესი უნდა შეიცვალო. დროებითი დიეტა არ არსებობს. სოფ ძალიან ლამაზ ფედაგალ თქვენ, მაგრამ მადლობა ძვირფასო. არა და მე სტორიზეც მედოდა შენ რომ მოგწერე პრაიმ ჰაუსთან დაკავშირებით, შენი პირობა შევასრულებ. გიშტო. მართალია, მადლობა ნინუცა. ასე რომ, ჩემო ძვირფასებო, როცა გაიაზრებ, რომ არ არსებობს დროებითი დიეტა და ცხოვრების წესი უნდა შეინარჩუნო და აი ბევრად გაგიმარტივდებათ კვებაზე ყოფნა და სხვათა შორის მე უკვე ჯამთა კვებაზე როცა ხარ, აი ერთ თვეში როცა ფასტ ფუდს მიირთ, ან ფრიზ, ან რაღაცა დახრაკულს შეწვას, წვის გემო გწნობ. არ ვიცი, მაგრამ მე ყოველთვის ორგანიზმს მთხოვს, აი ხაც მინდა რომ სულ ხილი მივირთვა. როგორ მოწოხარ, აი მადლობა. რამდენი წლიდან გვირჩევ პლაიმ ჰაუსის ყურებასო? რა ვიცი, ეხა სიმღერე რო გითხათ, როცა თქვენ მოგინდებათ. რა უფერესი ფერია, გიჟდუ. ცდება კიდე ლაითი ნათქვამი ზღვის კურორტებზე ერთი კვირა ნიცაზე დასვენება უფრო. ხო, აი მაგათად მე ხა ბათუმის ფასები რომ ნახე, ეგრევე შევედი იტალიის საერთაშორისო ვიზაზე. Come on, რა ფასებია ხალხო, აი რა ხდება? რუსები ამას ქვია, რუსების ხარჯზე საკუთარი ქვეყნის დაღუპვა. თამარჯიში და თან დიეტა მაგ შემთხვევაში გამოგადგებათ, ჩემო ძვირფასობა თუ გინდათ ჯანმრთელობა, რა თქმა უნდა, მაგრამ ჯანმრთელობისთვისაც, ანუ ძალიან დიდ წონაზე ვარჯიშს არ გირჩევთ, იმიტომ რომ აზიანებს სახსრებს. დიდ წონაზე ვარჯიში, ანუ დიდ თუ დიდი წონა ხართ, სიარულს გირჩევთ. უფრო შეგიყვარდებათ ეგრე აქტიურობათ, ფიზიკური აქტივობა სიარულით ძალიან კარგია. და გირჩევთ რაც შეიძლება მეტი ბოსტნეული, ხილი, ხორცი, ცილა. საურავდოდ ფინალში იჯდებიან დიასა, სალომე, უშხვანები, ან დიასა, პატა, უშხვანები, ან დიასა, სალომე, პატა. სიგარეტით საშინელება არ გირჩევთ. პროფესიით ვიხარო? პროფესიით იურისტი გახლავართ. სიარული აკლებინებს ყველაზე მეტად. კალორიების თვლას ჯობია მიირთვათ ჯანმრთელი საჭმელები. ჯერ არ ვიცი იტალიის თემა, slay period. Love love love. და ხო, ერთი კიდე ფენომენია, რომელიც რატომღაც ვერ ამოხსენი, მაგრამ როცა არ ჭამ გაცხომამდე, როცა საჭმელს ტოვებ თეფშზე და გაცხომამდე არ ჭამ, ეგეც გაკლებინებს. ხილზე დიეტოლოგმა მითხრა, რომ ასუქებს და არ შეიძლება, მართლა მასე არა და მე ძალიან მიყვარს. არა.
არასკეპს ხარღა და რატო უნდა აი ძალიან ბევრი უნდა ჭამრო გაგასუქოს ხილმა ეგეთი დიეტოლოგები მაგჟებენ ადვოკატად აგიმო კალორიების თვა უფრო კარგია ეგა სულ ჯანს აღად ანუ არა კალორიების თვა გეტყვით რატო არ მუშაობს გაინტერესებთ რო გითხათ რატო არ მუშაობს კალორიების თვა another day another slice რომ ამბობდი რას ნიშნავსო ანუ ახალ შანს გაძლევს ცხოვრება რომ საკუთარი თავის კარგი ვერსია შექმნა მაგას ნიშნავს ეგ ზარმეცებად ვარჯიშ დაწყებები და უსაფრთხოდ როგორ ვივარჯიშოთ იარეთ ცერავეს პროდუქციაზე რავი აქებენ სიმართლე რო გითხრათ საზამთრო არ არსებობს ახლა გეტყვით რატო არ შველის კალორიების თვლა და რატო არ არის იმდენად ეფექტური რამდენადაც ჯანსაღი ყובה შენ მაგათად კალორიულ იმაში მოცემულობაში შეიძლება დატიო დაუშვათ ნამცხვარი რომელიც არის შაქარი ნახშირწყლები ან დაუშვათ იმ კალორიულ რაოდენობაში დატიო ძალიან ბევრი საზამთრო ძალიან ბევრი ხორცი და ხრა ხდება როცა შენ მირთმევ შაქარს და ცომს ორგანიზმი ცომს იყენებს ენერგიის საშუალებად და ენერგიის საშუალებად ამ შემთხვევაში და წყაროდ აღარ იყენებს ცხიმს ანუ შენ ცხიმს მაგრამ შენ თუ შეჭამ ხორცს ამ ხორცს შენი ორგანიზმი იყენებს კუნთების საშენად და ენერგია რო ჭირდება აი ამ ენერგიისათვის წყაროს იღებს შენი ცხიმებიდან მიხვდით ცხიმი როცა გვაქვს ეს არის ჩვენი ენერგიის წყარო გადანახული ჩვენი ორგანიზმის მიერ შავი დღისთვის და როდესაც ჩვენ ანუ იმიტომ რომ ადრე ადამიანს რო ეჭამა საჭმელი უნდა ენადირა და შეიძლება დღეები ვერ მოენადირა მიმიხვდით ენერგია ხო ჭირდებოდა ამ დროს ადამიანს და აი ეს არის ზუსტად ბუნებრივი გადარჩენის თემა ხო და ეხა ჩვენ ნადირობა არ გვჭირდება საჭმლისთვის, იმიტომ რომ საჭმელი დახლზე გვიდევს. ამიტომ უნდა ვიცოდეთ, რაღაცას რო ვჭამთ, ის რაღაცა არის რაღაცისათვის. ოკეი? ამიტომ შენ კალორიულ დეფიციტში შეიძლება ჩართო ნამცხვრები, ჩაეტიო 1500 კალორიაში და ვერ დაიკლო. მაგრამ შეიძლება 1500 კალორიაში ჯანმრთელად იყვებო და ძალიან კარგადაც დაიკლო. იმიტომ რომ ორგანიზმი ჭირდება კალორიული დეფიციტი, რო ცხიმის წვაზე გადავიდეს და კალორიული დეფიციტი როდის ჭირდება, როცა არ აქვს ეგრეთ წოდებული საწვავი. Ladies and gentlemen, we have Ioane here. Ioane! ნიცინი. გიждებით ყველას იოანეს გული დაუწეროთ ყველამ ძალიან გთხოვთ იმიტომ რომ ჩემთვის აი ერთ-ერთი ძალიან საყვარელი კონტენტ კრეატორია და აი როდესაც for you page-ზე მიგდებს ვიდეოს აი იოანეზე გიждები და აი სულ სახე გაცინებული მაქვს ხოლმე და სულ მაცინეს I like his individuality and his giving y'all his giving when I catch you რაი ნუიცი ყველამ დავაფოლოოთ იოანე მეგობრო იმიტომ რომ იმსახურებს ისეთი კონტენტი აქვს ასე რომ ხო და თემას რომ აღარ გადაუხვიოთ ასე რომ რასაც ჭამთ ის არის ზუსტად რაც ხართ თქვენ ხო და იცოდეთ რომ ნახშირწყლები ანუ ცომი ტკბილი და ასე შემდეგ რაც ნახშირწყალი იგი რთული იგი მარტივი არის ეგრეთ წოდებული საწვავი ორგანიზმისთვის Okay? და შესაბამისად, როცა შენ ნახშირწყალს ჭამ, ორგანიზმი ხედავს, რომ ეს ნახშირწყალი ამას ვერც კუნჩი წაიღებს, ვერც აქ, ვერც იქ იყენებს ენერგიის წყაროდ. Okay? ხო და ამ შემთხვევაში უკვე ცხიმი დაუხარჯელი რჩება, მაგრამ თუ ჩვენ შევჭამთ ავოკადოს, თუ ჩვენ შევჭამთ ხორცს, კვერცხს და ასე შემდეგ, ეს არის ცილები, ბუნებრივი ცხიმები, რომელსაც ორგანიზმი იყენებს ცხიმის დასაშლელად. უკვე ორგანიზმს რო ჭირდება ეს ცხიმისგან მოაქ. მიხვდით თელს არს რატო არის კარგი ჯანსაღი ყובה,
და არა ეგრეთ წოდება კალორიების თვლა, რომელიც დიდხანს მაინც ვერ გაკაჩავთ. წარბიწონის გამო ყოჩა ხუძლიერეს ხა მოტივაციას მომცემი ხარო, ანუ გიშტები. მოტივაციაზე მეტად ყოველთვის მე გვახსოვდეს, რომ მუშაობს ეგრეთ წოდებული დისციპლინა. თმაზე რასაღებავს ისე, ანუ ჩემმა კოლორისტმა და ანუ ვერ გეტყვით ხახო, სტრობერი ბლონდ ქვია. ამბობენ რომ ლიმონი უნდა დავწუროთ თმაზე და თმებს გავიჯანსაღებდო. თმას ხომ არ დაგვიზებ აზიანებს, იმიტომ რომ მჟავა არის და მაგრამ იმდენად არ რამდენადაც ხება. და ლიმონს თუ დაიწურავთ, გაგიღიავდებათ თმა. 20 კგზე კუჭის ოპერაცია გავიკეთო. ანუ რამდენია 30 მე. ვეგანებზე რა სიტყვი, მე ზედმეტი ბეჩვერება. მეც ძალიან ზედმეტი ბეჩვერება. Sorry guys. ამდენი, იცით რა თემა არის? ეხა გეტყვით. ყველა რომ ვეგეტარიანელი გავხდეთ, შიმშილი დაიწყება. ეგი ცოდეთ და ეს აია ეს მითიანო. No. ყველა რომ ვეგეტარიანობა დავიწყოთ, შიმშილი დაიწყება. ყურეთ სულია ქამას. ჩასახყვებაში შეგიძლიათ ტკბილიც მიიყვათ, მაგალითად უშაქრო შოკოლადი. გიფიქრე რამდენი ადამიანის мотиваცია ხარ და მაგარი გოგო ხარ, ბრავო, მაგრამ მა ძალიან ძალიან დიდი მადლობები. სურვათ დაგაკლებინენ. სად გადადიხარო? ახალ სახლში. ხალ ყველაფერი მინახია, მაგრამ ესე ყოფილი ვერ გელეოდეს ვერა. გადი აქედან. რეალურად რაში გვიჩევ რესურსების ჩადებას, რომ ფინანსურად არად ვიყოთო? განათლებაში. განათლებაზე. ცხვირის წვეთებზე არ ვარ დამოკიდებული, მე ვარ გაცილებული. ერთი წამით ერთი. დაფრუნდი. აი არ ვიცი, მაგრამ ეს გრიპი ვერ მოვიშორე. აა შიტ. დალევა ჩემთვის არ არის. მომენტად შენი პერფორმანსები შენ ჯგუფში ვიყავი და მხოლოდ სიყვარული იყო. I was not there, but I know that. ყველაფერს ჭამდა, მაინც კარგად ვარ, ვარჯიშო პლუსო, იმიტომ რომ მამაკაცი ხარ. მამაკაცები არიან არ არიან მომავალი, როგორ ვთქვა, დედები, რომელმაც ნაყოფი უნდა ატარო, შესაძლოა მამაკაცი არის მონადირე და ანუ ფლანგვაზე, ანუ უნდა ხარჯონ ენერგია რა, ქალები პირქით ვართ. ქალი შეგროვებელია. მაგას ვერ მოიშორებ სოფიაო, რატო? სამი ყოველს რომ მიყვარხარ თუ იციო, გიჟდე, მეც ყოველ მიყვარს. ეგრე მასე კოკაკოლა უშაქრო და მართლა მასეა? ანუ უშაქრო კოკაკოლა ძალიან ბევრ კეტო დიეტაში შედის სხვათა შორის. მე იმას ვიტყვი, რომ ხორცი არის აუცილებელი და თუ გინდა რომ ენერგია გქონდეს. ამაზე I am more than I agree. და ვაპირებ რომ ხვალიდან ხოც დავბრუნდე, იმიტომ რომ აი ძალიან უენერგიაობა მაქვს მართლა. რატო და ღორის გრიპი გაქვს სოფია? მე მამაშორეს. ანანოსთან და თამარასთან არ მაქვს კონტაქტი. Ignore. I don't know. არ ვიცი, მაგრამ ო
Omega 3, კარგი Omega 3 აღარ იყიდება, ძალიან ძნელია, მაგრამ კახაბერთან რა თქმა უნდა, კი, რამდენი ხანია საქმემზე ვარ დადასული და მოკლედ მეგობრებო, დამეწყო ღამის ჭედვები. მე მომკაცებამ ადამიანოს რა, მოკლედ ამდან არაფერი არ გამომწერია. გკოცნით მეგობრებო, მადლობა ჩვენ დედი ყავით ლაივში და მისმენდით ყველა. ყველაზე გუცფელი ადამიანი ალბათ კახაბერს ვიტყოდი. სადამ თუ შეგიძლია ჭამო საღამოთაც დიდითაც და ყველაფერს შაკო ლავ იუ. შაკო. გავედი მეგობრებო, მოკლედ მე კოცნით გეხვევით, ძალიან მიყვარხართ, ძალიან გაფასებთ და მადლობა რომ დროს მითმობთ. Love you guys.